Salamșidovicamo, că salamă mi-a trecut, că sunt Chabatia, da, uite, ori saiten, sau zgadă, vrem, m-au zgadat, vrem, da, pe registrație, uite, mi-a obasit, că sunt în arena, am istam, ca în lașidu, ali și uliga, hot, că sunt gnebă, un ganshove, buli, format izgadat sema, gadat sema, spirulonat, să și visaure, taurstul martan, tu înțeam, gadat sema, smeurinat, să și uga, sa reclamă, ce reșim, de ce gnebă, documentul, pe un misa, cum s-a interesat, efter federații, s-a cmeian obișnuit să hep, nu picro pro. Salem Beurkit Hosa, am primit și Gatsemul Pasuhit, am primit și Gatsemul Pasuhit, am primit și Gatsemul Spirulonacis, și Tumra Darius Ciogurs Federației, prezidentii Aka Metreveli, Aka Salmebi, Saraon Shidovis, Didi Maloba, Gatsemul Shimonacis, Leobis Atuis, Chuen, Gatsemul Spirulonacis, Nacilo Brui Saubre, timp teme bi șesa Hebra, la situația țaris, Ciogurci, Mitu Prorosa Saubre, Namdula Daris, Ramdeni Medristin, dar Soldat, tot cum e de Texmet, Lamde, Asakis, Championat, Sakartolos Championati, Zalian Maleda Izheba, Umnișno Oanesi, S-a ertașorit o turnire, da, și a vechebit să ne crebă tema, să spun, aga pirulele, rați mi-a chitho, mi-a chitho, da, sulebuli, s-a cartos campion, ti știi, s-a hebram, din atac, copil, har, mi-a tumet, zesi, s-a chia, s-a idenez, carcoul perioadă, și mi-a chitho, mi-a chitho, șef seba, scoală, scoală, s-a cobrui, n-a crebepși. Mogă să mă bit, tidi m-a dloba pirul, chitho, tu ai vistuis, m-a dloba tai, tava sulet, s-a cartos campionati, tot mețlande, tot mețlande. Minda Aunișnu, Albatro, Zalian Pirulic și Albat, Zalian Kargi Haris, Chris Ciogurtian, Chris Baușebma. În tot mețul am de mogă să ne bate Saris, Zusta Tisasaki, Romle Bitsmire, Benmonet, Leoba, Soriata, tot mețul este Olimpiada și Camarjo Bulic a fost bicep și Zuka Tremaladze, Sari Erterti, Cioenin Akrebis, lideri. Meore lideri, Davlianidze, Nicolozi. Man, mi-i romonați leoba sa cartulă spirul leoba zmeră, șemtec traumis mere, verganac zoșe gibri, agram amiti, tida taraperi arșet fluva, i pozalian cargitama șebi, i pozalian ca i harischis ciogburti, asta vei rogut goguep și Mariam Dalakishuli, gahta campioni, finalisti i poana șanidze, romle mat cel, armusavlet Europei spirul leoba ze sa cnot cargati tamașez, da bicema RTU tatanic și finalii tamașez etmanetan. Seti ședegi, ce în care hani arconia, asta vei text meți lian edmats, talian cargi, hariscani, ce obuti anahis. Aca, mi-am indicat chitho taubaze, da, imitoro, națiilor, tausiu e schitho, mai în sauci e bat, rugori tauba modis, anul, am denat realul iaro, ce în, cu at im, infrastructurii, hardzera, ce în gauacine nu guice, scuadas, scuadam, i citra, am domare obațari, am hriu. Ro-chuen mi-a făcut carcoul, perioada șemdec, satanado, tazalin nigeri, tot motamașe. Ți-a zogadat albat ciogurtis gza arizalian rtuli. Es, ratkma unde pirulic și infrastructuris nagleboba, chuen aramarto de dacala, ci aramet regiune, și mitoro sa ertot zalian sudim gomareoba. Agram acaris tapina se bistema, acaris mravali, spasakitri, acaris auzilebat sportul irbali, mitoro garbu, auzilebat ramev sunt dați. Agram magaliti sahezi, aha, ce-mi tu sau vrop, taim tot mețlian, faușebze, mi-a gers, ceran, vaxe, mero, Europis pirul lobis, final și itamașa, urmă, cartfel. Magaliti sahezi, drezdre, obitez, baușebze, ne bismier, sam pan, cueranas, uțevem concurenția. Am atundat, cuerzet goma, radcom, dam hardacera, tapina seba, infrastructura, radgan și uzlia tehla, dar sunt nebuli, varușez, lebel mereț. Cargit, Zalian Cargim, imediat când ai am băut șevida, mi-tu mete sloic, igui zucat remalaze, olimpiuri na grevise uria, ho, da, Zalian seriozul accent s-a achetat, tam twilisis, uriat scut medista mașevze, da, mevici, am pim și Zalian partotaris, am temisirguli, sau barii, se uria, cu scoada, în accent detalii, de maciuri, tu ram dgomare obașie, trebuie să ciocbu to infrastructura, ciocbu to ecane și amito, ma cu rebel să-ți interesezi să ne haubă elis. Mi-da, gada uide, nakreb gundevze, nu, gogonim, zalim, gago haristan, ciocbu to conda, gada cema, mi-a zgunili, solid, aiam, matica mă spus mi-mart, važevze smi-da, kitho, ravitareba, trebuie să-i ra, igegmeba, nakreb, tenda ca șire. Cels, ciocbu to conda, devis istasi, igu ungreci. Mișe mizle otcaru albat atmom de metis caketeba albat șeizle boda. Magram, ce cupși ca avem arjut, avem pirul iat gilida, șemdec ucue se gimi ure liga și ca da sa sule lita mașii, sam zoharut, da otmet, maspin zleptan, ungre leptan. Nu, obiectul atorotcoat, ca ți le bicuenze, ți le ericundie.
დღესდღეობით მოსამწუხაროდ უნგრეთს კონკურენციას ჩვენ ვერ გაუწევთ. გოგონებზე მინდა მაინც კითხო, ჩვენ გავიარე ძალიან დიდი წარმატება იყო, მაგრამ უკვე შემდგომი ეტაპი გაცილებით სერიოზული მეტოქეები, ელით, მეტოქეებთან ელით მათ თამაში. Ძალიან ძლიერ ჯგუფში ვართ, პირველი ლიგა ეს უკვე არც ერთი გუნდი არ არის ისეთი, რომ შეიძლება თქვა, რომ ან იმას მე მოუგებ, ან თქვა რაღაცა ესე ადვილად გახვიდე თამაშზე. Სარი გუნდები როს მოგეხსენებათ, ბელორუსი, სერბია, ავსტრია და ასე შემდეგ. Წამყვანი ჩობურთ პოლონეთი და ასე შემდეგ. Წამყვანი ჩობურთელებით არის ეს გუნდი დაკომპლექტებული და ნუ იქ ვფიქრობ, რომ იქ მოხვედრა უკვე დიდი შედეგია. კი, ძალიან და თან საინტერესოა, იცი? თქვათ, მე არ ვიცი ხა რა შედეგებს ვაჩვენებთ, მაგრამ თვითონ ის, რომ ძალიან სერიოზულ მეტოქეებთან მათ მოუწევთ მათ თამაში, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თვათ იგივე ამ ქართველი ჩოგბურთელების ზრდისთვის, ხო? Რა თქმა უნდა, ეს ერთგვარი პოპულარიზაცია, იმიტომ რომ როცა იქნება ეს ტელევიზიის მიერ ან პრესის მიერ გაშუქებული, საქართველოს ნაკრები სერბიას იგივე როცა ანა ივანოვიჩს ეთამაშება, თქვათ ჩვენი პირველი ნომერი, თქვათ სოფიკო შაფათავა, მე მგონი ეს ძალიან ბევრ ამას ნიშნავს და დიდი ინტერესი იქნება და ნუ ერთგვარად პირველ რიგში ეს არის ზოგადად სპორტის დიდი პოპულარიზაცია. Საკვირველი, აქ გეთახმები აბსოლუტურად ყველაფერში, იმიტომ რომ ამ მე მემაჩნია, რომ ეს სწორედ ის შეჯიბრებები იქნება, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება უნდა დაეთმოს მედიის მხრიდან და დარწმუნებულია რასაც იქნება. მე მინდა კითხო მოახლოებულ შეჯიბრებებთან დაკავშირებით, მოახლოებულ საერთაშორისო ტურნირებთან დაკავშირებით, ვიცი რომ იგეგმება რამდენიმე, ნუ მათ შორის თელავი და ბათუმი და აი ამ შესახებ დეტალურად რო ვისაუბრო და შემადგენლობებიც საინტერესოა, თქვა თუ არის ცვლილება გარკვეულწილად სიძლიერისკენ, ანუ უფრო სიზუსტისკენ, თქვა შაშანდელისგან განსხვავებით. Წელს ჩვენ შაშანდელისგან განსხვავებით ბევრად უფრო დატვირთული გრაფიკი გვაქვს. Ჩვენ აი პირველი ჩვენი საერთაშორისო შეჯიბრი ახლა ვატარებთ ახალ აშენებულ პანტიანის ბაზაზე. ეს არის 18 წლამდე საერთაშორისო შეჯიბრი, სადაც ველოდებით 19 ქვეყანას, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი განაცხადით ესეა. Შემდეგ ჩვენ გვაქვს დაგეგმილი თელავში 6-10000-იანი ტურნირი, ეს უკვე პირველი საფეხურია პროფესიონალური ჩოგბურთის, ანუ 3 მამაკაცთა და 3 ქალთა, მაგრამ ეს ყველაფერი ჩატარდება ერთად და ჩვენ ამას მოვახერხებთ სამ კვირაში. Შემდეგ ჩვენ 25000 საპრიზო ფონდის შეჯიბრი გვაქვს ბათუმში და შემდეგ ისევ ბრუნდებით თელავში იგივე 25000-იან ტურნირზე. აი ამ ბათუმთან დაკავშირებით მინდა კითხო და მე კიდევ ერთ კითხვას დავსვა უკვე პანტიანის თემაზე. აი ბათუმის ჯერ შემადგენლობები ამ ტურნირებზე არ არის. ჯერჯერობით რა თქმა უნდა არ არის ცნობილი, მაგრამ ახლა მომავალში ჩვენ უკვე ველოდებით განაცხადებს. ხო, ბათუმის ტურნირს ყველა ჩოგბურთელი, საერთოდ საქართველოს ჩამოსვლა ძალიან ბევრს ახარებს და ბათუმის ტურნირსაც, ისევე როგორც თელავის ტურნირსაც ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ხოლმე და საინტერესო შემადგენლობა იკრიბება ყოველ შემთხვევაში. პანტიანზე მინდა კითხო, ნაწილობრივ ძალიან კარგი კომპლექსი, 4 კორტი, ეს ამის სამსახველიც, ამ კომპლექსის სამსახველიც მასალას გვაქვს ჩვენ ფილმში ჩადებული და გაიგებს ხალხი, იმიტომ რომ აქამდე არ გამოჩენილა, მე მგონი საერთოდ არსად და თქვათ რამდენად კმაყოფილი დარჩნენ, შარშანაც იყო ხო? პანტიანში შარშან არა, ჩვენ შარშან პანტიანში ჰქონდა შეკრება ოლიმპიადის. აი ამ შეკრებასთან დაკავშირებით და უბრალოდ პარალელი მინდა გავალო ამ ტურნირთან მიმართებაში, იმიტომ რამდენადაც მე ვიცი ძალიან კმაყოფილი დაბრუნდა იქიდან ყველა ის სპორტსმენი, ვინც იქ შეკრებას გადიოდა. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი ბაზა, პირველ რიგში ალბათ მინდა აღნიშნო, რომ შეესაბამება აბსოლუტურად საერთაშორისო ჩოგბურთის ფედერაციის სტანდარტებს. იქ შესაძლებელია ესეთი მაღალი დონის საერთაშორისო შეჯიბრებების ჩატარება. არის 4 ღია მოედანი, არის სასტუმრო, არის კვების ობიექტი, არის ასევე სატრენაჟორო დარბაზი, ანუ ყველა თითქმის პირობა, რომელიც ჭირდება სპორტსმენს. შარშან უტრეხტის ოლიმპიადის წინ ჩვენი ქონდა შეკრება. რა თქმა უნდა, ოლიმპიური კომიტეტის მხარდაჭერით და რა თქმა უნდა, ეს ბაზა პანტიანის გახლავთ კერძო სექტორი და მისი მფლობელის. ძალიან კარგად მომამზადეთ გუნდი და მე ვფიქრობ, რომ კარგი შედეგიც ვანახეთ, ჩამოვიტანეთ ბრინჯაოს მედლები. რა თქმა უნდა, 51 ქვეყანა იყო, ხო? 51 ქვეყანა იყო წარმოდგენილი, კი ბატონო. მესამე რო გახდები ძალიან მნიშვნელოვანი. მგონი ცუდი არის. წარმატება, რასაკვირველი. და აკა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, ნელ-ნელა მინდა კითხო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რაიმე სიახლეები თუ არის და არის თუ არა წინსვლა. კი, რა თქმა უნდა, შემიძლია თამამად თქვა, რომ ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ 2015 წლის ოლიმპიადა ტარდება თბილისში.
ჩვენ გვიშენდება, მოდი ასე ვთქვათ, მზიურში ახალი საჩუბურთო ბაზა, რომელიც უკვე სრული დატვირთვით მშენებლობის პროცესშია. Იქ იქნება 9 ღია მოედანი და 2 დახურული და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ პრობლემას გადაჭრის ეს ახალი ბაზა. Კი, ნუ ყოველ შემთხვევაში მშენებლობა მზიურის ტერიტორიაზე საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს და ეს კარგია, იმიტომ რომ უაღრესად დიდი პრობლემა მოგეხსნებათ. Თლიანად საჩოგბურთო სამყაროს. Რა თქმა უნდა, ყველაფერსო თავი დავანებოთ, ჩვენ ეროვნულ ნაკრებს, როგორც ბიჭებს, ასევე გოგოებს, ექნებათ ადგილი, სადაც თავისუფლად შეძლებენ ვარჯიშს, იმიტომ რომ ჩვენ დღესდღეობით მაგის საშუალებაც არ აქვს სამწუხაროდ. Კი ბატონო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. Მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩემი გადაცემის პირველ ნაწილში ცოტა განსხვავებული ფორმატის გადაცემა გვაქვს. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობთ ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან, აკამეტრეულთან და აი ხა მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება. სარეკლამო პაუზის შემდეგ კი ეთერში გავა ფილმი ჩოგბურთის ფედერაციის საქმიანობის შესახებ. თქვენ შეგიძლიათ ძალიან ბევრ დეტალზე გაამახვილოთ ყურადღება, თუ რა ვითარება იყო, თქვათ, როდესაც გახდა აკა პრეზიდენტი, რა დახვდა, რა გაკეთდა და რა გეგმები არსებობს ამ ფედერაციაში. მე ვფიქრობ, რომ მოსაწყენი ნამდვილად არ არის, მით უმეტეს, რომ იმ ისეთ დეტალებზე აქცენტი გაკეთებული და ხაზი გასმული, რაც ეხება თქვათ იგივე ინფრასტრუქტურულ პრობლემებს და სხვა არასასიამოვნო თუ სასიამოვნო თემებს საჩოგბურთო სამყაროში. ასე რომ მე გემშვიდობებით, თქვენ კი შეგიძლიათ ნახოთ ეს ფილმი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ზრუნავთ.